ეთერში გადაცემა ღია მიკროფონი, მე ჟურნალისტი ნანა ჩოკურაია ვარ და ვაგრძელებ საუბარს მსოფლიო ჩემპიონატის ირგვლივ. დღეს ღია მიკროფონის სტუმარი გერმანიის ნაკრების გულშემატკივარი დიმა ნებიერიძეა. მოგესალმები დიმა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ მომავალ მატჩებზე და შეფასებაზე ჩატარებული შეხვედრების, შენ წილად ხვდა ესე ვთქვათ ბედნიერება, ვიტყოდი, იმიტომ რომ ნებისმიერი გულშემატკივრისთვის მსოფლიო ჩემპიონატზე დასწრება ეს არის ძალიან დიდი სიხარული და დარწმუნებული ვარ, ასე იყო შენთვის. გერმანია მექსიკის თამაშ დაესწარი, რომ გითხრა შენი შთაბეჭდილებების შესახებ. მოგესალმებით ნანა, მიესალმები რადიო მსმენელებს. რა ვიცი, ძალიან დიდი ემოცია იყო შეუძლებელი ამის გადმოცემა, იმიტომ რომ ახლა საუბრობდი ჩემ მეგობრებთანაც, რაცაც ჩამოვედი და ვთქვი, რომ აბსოლუტურად სხვა კუთხით შემიყვარდა ფეხბურთი და აბსოლუტურად სხვა ემოციები მივიყე და სხვანაირად შევხედე ფეხბურთს, როგორც არამარტო სპორტულ მოვლენას, მოედნის გარეთაც საერთოდ ის მთელი დღე იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი ემოციები, დაწყებული სტადიონზე მისვლიდან, დაწყებული მეტროდან, როდესაც მეტროს ადგური და სტადიონის გზა გავიარე გერმანიის გულშემატკივრებთან ერთად. კიდე ერთხელ დავრწმუნდი, რომ ფეხბურთი არის აბსოლუტურად ყველაფერზე მაღლა დგომი სპორტის სახეობებში და არამარტო სპორტის სახეობებში, შეიძლება ჩაითვალოს, რაც აერთიანებს აბსოლუტურად ყველანაირი კუთხით ადამიანებს და ეს იყო წარმოუდგენელი ემოცია იყო ჩემთვის. კიდე ერთხელ დავრწმუნდი იმაში, რომ მსოფლიო ჩემპიონატი არის აბსოლუტურად ყველაფერზე მაღლა დგომი ფეხბურთში, რადგან როგულისხმობ სხვა ტურნირებს გულისხმობ, უბრალოდ ანუ ჩემპიონთა ლიგა და საკლუბო ფეხბურთი ჩემი აზრით უკვე გაცილებით ქვემოთ დგას ამ დონეზე, რადგან მსოფლიო ჩემპიონატი გაცილებით დიდი რანგის და სტატუსის ტურნირია. მატჩ რაც შეეხება, ნუ შედეგის ხო ცოტა იმედგაცრუება იყო, მაგრამ შედეგი მაინც ჩემთვის უკვე მეორე ხარისხოვანი იყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად წარმოუდგენელი ემოციები მივიღე და გავიზიარე გერმანულ გულშემატკივრებთან ერთად. სხვათაშორის იმასაც აღვნიშნავ, რომ პირადად მე არ მქონდა მოლოდინი, რომ ესე ორგანიზებულად და ესეთ მაღალ დონეზე იქნებოდა. ხო, ეს უნდა მეკითხა რა ხდება ამ თვალსაზრისით. ანუ მეც არ არის ის სტერეოტიპი, რომ რუსეთში არ არის მოწესრიგებული სიტუაცია და არ აქვს მაღალ დონეზე განვითარებული ორგანიზაციული ნიჭი და გამიკვირდა, რადგან აბსოლუტურად ყველაფერი დაწყებული, თუნდაც ტრანსპორტის მოძრაობიდან, თუნდაც უსაფრთხოებიდან, იგივე, ანუ 80000 გულშემატკივარი სტადიონზე შევიდა, ისე რომ ერთი წუთიც რიგში დგომა არავის არ მოუწია. აბსოლუტურად კარგად და დალაგებულად და ორგანიზებულად იყო ყველაფერი. სტადიონიც, ნუ საოცარი არენა არის ეს ლუშნიკები მთავარი სტადიონი, სადაც ფინალური მატჩიც გამართება და მოკლედ ძალიან დადებითი ემოციები დატვირთული და კმაყოფილი ჩამოვარდი. ზოგადად რამდენად იგრძნობა ეს მოვლენა მთელ ქალაქში? კი, მაგასაც მინდოდა საუბარი. ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოსკოვში. კი, ანუ ძირითადად ერთგვარი საფეხბურთო ჰაბად არის მოსკოვი, იმიტომ რომ ვინც ჩამოდიან გულშემატკივრები ძირითადად ყველა მოსკოვში ჩამოდის და შემდეგ ნაწილდებიან სხვადასხვა ქალაქებში, სადაც მათი ნაკრები თამაშობს. ამიტომ, როდესაც გახვალ ქუჩაში, უკვე ძალიან იგრძნობა საფეხბურთო ტემპერატურის მაღალი ნიშნული, ჯერ ელემენტარულად იქედან ყველა გულშემატკივარი საკუთარი ფან ბარათით, ფან აიდით მოძრაობს, ეგრეთ წოდებული, და ადვილად ახთან იდენტიფიცირებას და თან აბსოლუტურად ყველა რაღაც გამორჩეულად მოძრაობს საკუთარი ნაკრების ან მაისურით, კაშნა იქნება ეს თუ დროშა თუ თავის ეროვნული ნაკრების ქვეყნის. ამიტომ ძალიან საფეხბურთო გარემო იყო მთლიანად ქალაქში, განსაკუთრებით საღამო საათებში, ცენტრალურ უბნებში, ბარებში, ყველგან გამოდიოდა შეძახილები, საფეხბურთო სიმღერების ხმა და ძალიან საფეხბურთო ქალაქად იყო გადაქცეული მოსკოვი. რამდენი ქვეყნის გულშემატკივართან მოგიწია შეხება და რომელი გამოირჩევა ყველაზე მეტად ამ მსოფლიო ჩემპიონატზე? სხვადასხვა წითელ მოედანზე, როდესაც გავედით დასათვალიერებლად, იქ რაღაც ერთგვარი მსვლელობასავით მოეწყო და ჩვენც ეს ექსპრონტას ჩავიბეთ ამ მსვლელობაში. აქ ყველა ნაკრების გულშემატკივრები იყვნენ მსვლელობაში, ყველაზე გამორჩეულები მაინც იყვნენ სკანდინავიელები, ისლანდიელები, რადგან ვიზუალიდან და იმიჯიდან გამომდინარე, ყველა ცდილობდა რომ მათთან ერთად ყოფილიყო, სურათები გადაიღო, ვიდეო გადაიღო. სხვადასხვა ყველაზე ხმაურიანები არგენტინელები იყვნენ თავის შეძახილებში,
ელემენტებით საკუთარი კუთხე თავი თქონათ იქ გაკეთებული, სადაც ყველა ჩერდებოდა და ელემენტარულად უსწრებდა. და რაოდენობრივადაც მე მგონი ბევრნი არიან. რაოდენობრივადაც ბევრნი იყვნენ ჩასული. რომ მოითხოვენ პუტინი გადადგეს, მე მგონი. მოახდენენ ცირე რევოლუციას. ესევე მოროკველები აქტიურობდნენ ძალიან, არ ვიცი, ეთქონა ცოტა მუსიკალური ერია, იმიტომ რომ ყველაზე ხმამაღლა და ყველაზე გამორჩეულად მათი სიმღერები და შეძახილებიც მან და მე გამიკურდა ყველაზე მეტად და შემდეგ გავარკვიე კიდეც რომ ანუ ინგლისელების აქტიურობა შეინიშნება ქალაქში, მე მგონი ყველაზე ცოტა საერთოდ ინგლისელები არიან ჩასული და როგორც ერთ-ერთმა ინგლისელმა თქვა, მაინც უსაფრთხოების გამო და რაღაც საფრთხეებს იძნა სკოლშემატკივრებმა ძალიან ბევრმა თავი შეიკავა ჩამოსვლისთან და გადაწყვეტეს რომ თავში ქვეყნიდან ინგლისი შესაძლოა ქვეყნის ესე ვთქვათ ხელისუფლებას გაუწიეს, შეიძლება ხო რაღაც პოლიტიკური ასპექტებიც იყო, ანუ ინგლისელები ცირედი რაოდენობით იყო წარმოადგენელი, ძალიან ბევრნი იყვნენ აი ეს ტუნისის და ისეთი ქვეყნების წარმოადგენლები, რომელთათვისაც ხშირი შეეუნება არ არის სოფლიო ჩემპიონატზე წასვლა, ძალიან გამო პანამელებით ვიყვნენ, იმიტომ პანამელები ბოდიში რომ გაწყვეტინებ ალბათ ქვეყნის ჰიმნის შესრულებით აი ყველაზე მეტად გამორჩეულები არიან ნაკრების ფეხბურთელები და გულშემატკივრების, კი პანამელებიც იყვნენ და აბსოლუტურად ექსტრავაგანტული და ისეთი ყველაზე ექსტრავაგანტულ წარმოდგენებად შეიძლება ეგენ ჩაითვალოს. მექსიკელები იყვნენ ჩემი აზრით ყველაზე ცლა წარმოდგენილი, იმიტომ რომ იგივე თამაშზე ახლობის სადღაც ალბათ 70% გულშემატკივრის მექსიკელები იყვნენ. კეტრიბუნის ფერსაც შეეტყოდა და აბსოლუტურად გამაოგნებელი გულშემატკივრობა იყო და ძალიან გულხრვალეთ უჭერდნენ ხარს საკუთარ ნაკრებს. კარგი, გადავიდეთ ახლა უშუალოდ მსოფლიო ჩემპიონატზე და მის შედეგებზე. პრინციპში ორი ტური ჯგუფური ეტაპის უკვე მილია, რა შეგვიძლია ვთქვათ, რა გამოიკვეთა ამ პერიოდის განმავლობაში? ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს ჩემპიონატი, ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეული ჩემპიონატია ბოლო წლებში, რაც ყოფილა, ყოველ შემთხვევაში მე რაც მინახავს. თვალსაჩინო ჩანს ის, რომ ფეხბურთი უკვე იმ დონეზე ადის და იმ დონეზეა საფეხბურთო განვითარება, რომ უკვე ტაქტიკური ორთაბრძოლები მიმდინარეობს, ანუ გარცდა ეს რაღაც 11-11-ზე დაპირისპირებას. თუნდაც რო ავიღოთ იგივე ისლანდია-არგენტინის დაპირისპირება იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის პირადად, რადგან საერთოდ ეს ნაკრები ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ნაკრებად ჩამოყალიბდა ამ ბოლოს წმინდა საფეხბურთო კუთხით. აბსოლუტურად წარმოუდგენელია, რასაც ესენი აკეთებენ და რა შედეგებზეც ესენი გადიან იმ რესურსით და იმ შესაძლებლობებით, რაც ამ ნაკრებს გააჩნია. ეს არის შეიძლება ჩვენთვისაც იყოს, ჩვენი ნაკრებისთვისაც ერთგვარი სწორების და ნიმუშისთვის ასაღებად, რადგან გუნდი, რომელიც 11 ფეხბურთელი გამოდის მოედაზე კონკრეტული დავალებით, კონკრეტული ტაქტიკური განსწავლობით, ყველა აკეთებს რაღაც გარკვეულ სამუშაოს და იგივე არგენტინასთან ვერ ვიტყვით, რომ არგენტინამ დაჩაგრა რაღაც ისეთი უპირატესობა გამოავლინა, ცოტა გული დამწყდა, რომ ნიგერიასთან ვერ გააგრძელეს ეს საკუთარი თამაშის გამოავლინება, გულშემატკივრობ ამ ნაკრებს, რადგან საოცარ რაღაცებს აკეთებენ. მართლა სხვა მხრივ გერმანიის თამაშია ჩემთვის ცოტა გულდასაწყვეტი, იგივე შედეთანაც ჩემ დასაბედნიეროდ და გერმანიის გულშემატკივრებისთვის კარგად დასრულდა ყველაფერი, თუმცა ნაკრები არაჩვენებს იმ დონის თამაშს, რაც ტიტულის დასაცავად ჩემი ასეთ გერმანიას ეყოფა, თუმცა იგივე რაც მოხდა ბოლო წუთზე და ეს კროსის გოლი, შეიძლება აბსოლუტურად რადიკალურად შეცვალოს გერმანიის ნაკრები და მით უმეტეს გერმანული შემართების და სადაც ფსიქოლოგიური მომენტების მომზე შეიძლება დიდი მუხტი აღმოჩნდეს, ესა იგივე კორეასთან და პლეი-ოფიდან აბსოლუტურად სხვა ნაკრები ვიხილოთ, ძალიან დამწყებული რომ სანე არ აღმოჩნდა ნაკრებთან ერთად, მაგრამ იგივე იქაც ვესაუბრე ადგილზე რამდენიმე გერმანულ გულშემატკივარს და ყველამ აღნიშნა რომ ყველამ ნორმალურად მიიღო ეს მოვლენა, რადგან ამბობენ რომ სანე ნაკრებში არ არის ისეთი პროდუქტიული და იმდენად არ იხარჯება როგორც საკლუბო დონეზე Manchester City-ს, ამიტომ როგორც აღმოჩნდა არ ყოფილა ეს სიურპრიზი გერმანულ გულშემატკივრებში. გიოცესთან დაკავშირებით როგორია მათი პოზიცია? ყველა ელოდა რომ სანეს არ წაიყვანა. გიოცესთან დაკავშირებით პრინციპში გიოცეს კარიერული რეგრესია აქვს, აბსოლუტურად უკან და უკან მოდის, მე მგონი ყოველდღიურად, და ეგეც ალბათ ლოგიკური გადაწყვეტილება იყო, რომ ვერ აღმოჩნდა ნაკრებთან ერთად. სხვა მხრივ საინტერესოა იგივე ჩემთვის სერბეთის ნაკრების თამაში მომეწონა ძალიან, საერთოდ სერბეთი შვეიცარია თვლი რომ ერთ-ერთი გამორჩეული თამაში იყო იმ ჩემპიონატის თავის საფეხბურთო კუთხის გარდა, რაც მოხდა იქ იგივე შვეიცარიელების გოლებზე, ჯაკას და შაკირის აღნიშნებზე, ესეც ერთ-ერთი ემოციური მომენტი იყო მთელი ჩემპიონატის და საკმაოდ
ისეთი რაღაცა გამორჩეული მომენტი იყო. ხორვატიის ნაკრები მომწონს ძალიან, რადგან ეხა ბელგიის დასახელებაც მინდოდა, თუმცა ბელგიას ჩერმანიც საზომად არ გამოდგება ეს ნაკრებები, ვისთანაც ითამაშოს ტონიში და პანავა, თუმცა თვლი რომ ამ წუთას ერთ-ერთ ყველაზე დაბალანსებული და მზარდი ნაკრებია. მიუხედავად გერმანიის გულშემატკივრობისა, ფავორიტად მაინც საფრანგეთს მივიჩნევ რატომღაც, რადგან თვლი რომ ყველაზე დაბალანსებული და ყველაზე დიდი რესურსის მქონე შემადგენლობა გააჩნია ამ წუთას. ასევე ფავორიტების გვერდით დავასახელებდი ბრაზილიას, რადგან ბრაზილიასაც აქვს რესურსი, რომ კიდე და კიდე უფრო მოუმატოს და პლეი-ოფიდან სხვა გუნდი იყოს. ბრაზილიის ნაკრებთან დაკავშირებით, ყველა გუნდს ყავს ასე თუ ისე გამოკვეთილი ლიდერი და ასეთ ლიდერად სწორედ ნეიმარი მოიაზრება ბრაზილიაში, რა გამოაჩინა ბოლო ორმა შეხვედრამ, არის თუ არა ის გუნდის ლიდერი, თუ ჩაანაცვლა კოუტინიო? ბოლო ორი შეხვედრიდან გამომდინარე, ალბათ კოუტინიომ უფრო იტვირთა ეს სტატუსი, რასაც ლიდერობა ჰქვია, რადგან აშკარად თამაშაც ეტყობა, რომ უფრო კოუტინიოს ხელში ასადავეები, თუმცა ნეიმარი იმხელა ფიგურაა მოედანზე და იმხელა წნეხი და დატვირთვა მიდის მასზე, თუნდაც მეტოქეების მხრივ პერსონალური აყვანით და თუნდაც რამდენიმე მცველით მასზე პერსონალურად მიმაგრებით, ნეიმარი მაინც უფრო გუნდურად თამაშობს, რაც ჩემთვის ცოტა სიურპრიზი იყო, რადგან აღარ არის მასში ინდონეზიის რაღაც ეგოისტური და ინდივიდუალური თვისები, რასაც საკლუბო დონეზე, იგივე ბარსელონაში და შემდეგ უკვე პესეჟეშიც უფრო მძაფრად ავლენდა. როდესაც ყავს გუნდში ნეიმარი და თუნდაც მეტოქის რამდენიმე მცველი პერსონალურად მასზე მუშაობს, იქ უკვე ზონები იხსნება, იქ უფრო თავისუფალი სივრცეები ჩნდება, რაც აძლევს სხვა ფეხბურთელებს, იგივე კოუტინიოსაც და მის თანაგუნდელებს იმის საშუალებას, რომ უფრო მასიური გახდეს შეტევა და უფრო დიდი ძალებით შეუტიან და უფრო თავისუფლად მოხდეს მეტოქის საჯარიმოში შეღწევა. Ну, სადაც ბრაზილია, იქ არგენტინაზე რომ არ შევჩერდეთ, არ შეიძლება. არგენტინა თამაში დააბრუნა ნიგერიამ, ცოტა უცნაურია ეს ყველაფერი, მაგრამ ასეთია რეალობა და მოცემულობა. თუ პირველი შეხვედრის შემდეგ დავშოთ იგივე ბრაზილიის გულშემატკივრები შვეიცარიასთან შეხვედრის შემდეგ ჩუმატყოფნას ამჯობინებდნენ, უკვე მეორე მოგებული თამაშის შემდეგ და არგენტინის წაგების უმალვე შეთხზეს ახალი ესეთი სამოტივაციო და არგენტინელებში დასაცინი სიმღერები. აქვს თუ არა დასაცინად უკვე არგენტინას საქმე? მარტივი არ იქნება თუნდაც მეორე ადგილის მოპოვება ჯგუფში. საერთოდ არ არის ჯერის მომენტი, რომ გარანტირებული ქონდეს არგენტინას მომდევნო ეტაპზე გასვლა. ნიგერია მოიგო, სამი ქულა აქვს და რატომაც არა, რომ თვითონვე იბრძოლოს მერვედფინალში გასასვლელად. არგენტინას დასაცინად რამდენიმე დღეში გამოჩნდება, აქვს თუ არა საქმე? ამ ეტაპზე საკმაოდ რთულ კი არა, ურთულეს სიტუაციაში არიან რეალურად. ნიგერიაზეც ვერ ჩათვლი, რომ არგენტინას გაუკეთა საჩუქარი, რეალურად ნიგერიამ შეიძლება გამოსცეს უსაკუთარ თავს გაუკეთა მწინარე საჩუქარი, რადგან თვლი, რომ შეუძლიათ არგენტინასთან თუნდაც მოსაგებად ითამაშონ. საკმაოდ დაბალანსებული და საკმაოდ კარგი ნაკრებია და სულ არ თვლი, რომ იგივე განწირული არგენტინასთან, ან თუნდაც შეიძლება მოვლენები ისე გამოთარდეს, ფრედ საკმარისი იყოს ნიგერიისთვის. კი, და საერთოდაც თუ მეორე შეხვედრაში ისლანდიამ ხორვატია დაამარცხა და არგენტინას უკვე ბურთების სხვაობაზე მიუდგა საქმე, ეგეც კიდე უფრო გაცილებით რთული მგონია და საერთოდ არ მგონია, რომ რამდენიმე ბურთით შეუძლია ამ არგენტინის ნაკრებს ნიგერიის დაამარცხება. თუმცა მაინც იმას ევა, რომ მესის ერთი აფეთქება წინ გვაქვს და ველოდებით და შეიძლება ეს თამაში თუ ჯგუფიდან გაყვანა იქნება, ეს ალბათ მესი მაინც გააკეთებს და თავის სიტყვას იტყვის, რადგან რეალურად ჯერ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მესის არ გამოვლენია ის, რასაც ველოდებიან მისი გულშემატკივრები მისგან და წინ არის ის გოლები და ის გამოსვლა და ბენეფისი, რაც მან უნდა გააკეთოს ამ ჩემპიონატზე. მსოფლიო ფეხბურთის ისტორიას და მსოფლიო ჩემპიონატების ისტორიასაც მათ შორის ძალიან ბევრი შემთხვევა ახსოვს, ისეთი რომ კონკრეტული ნაკრებები, რომლებიც როგორც იტყვიან ჟარგონზე, გაძრებიან ძლივს ჯგუფური ეტაპიდან, საკმაოდ შორს მიდიან ამ ტურნირზე. იმ შემთხვევაში თუ არგენტინა გაცდა ჯგუფურ ეტაპს და გავიდა მერვედფინალში და დიდი ალბათობით შეხვდება საფრანგეთის ნაკრებს, რომელსაც შენ ერთ-ერთ ფავორიტად მოიაზრებ, შეიძლება რომ გაეხსნას ეგრეთ წოდებული მეორე სუნთქვა და აბსოლუტურად სხვა ნაკრები ვიხილოთ? არის ამის პოტენციალი გუნჩი? ხა მარტო მესი ალბათ საკმარისი არ არის ამისთვის.
კი, აბსოლუტურად შესაძლებელია და ლოგიკურია რომ მოხდეს. არ არის ეს ნაკრები მარტო მესის ნაკრები, რადგან მესისთან ერთად სხვა არის რამდენიმე სოფლიო დონის ვარსკვლავი, რომელსაც შეუძლია მესისთან ერთად ეს ნაკრები შორს გაიყვანოს. თუმცა მე როგორც ვაკვირდები და რასაც ბოლო რამდენიმე წელი უკვე არგენტინის ნაკრებში ვხედავ, აშკარა სახეზე რაღაც შიდა ქაოსი და შიდა ადგილობრივი ლოკალური დაპირისპირებები, ეს არ ვიცი ხა. ფედერაციის და ფეხბურთელებს შორის არის თუ მწვრთნელს და ფეხბურთელებს თუ თვითონ ფეხბურთელებს შორის იგივე მოსკოვში იქ დამავიწყდა რომ ეთქვა იგივე არგენტინის შემატკივრები ყველა თითქმის გაბრაზებული იყო იკარდის სახლში დატოვების შესახებ და ყველა აბსოლუტურად ღიად ამბობდა რომ ეს იყო ლიონელ მესის გადაწყვეტილება და უშუალოდ მესის ჩარევის და კონსულტაციების შემდეგ გადაწყდა რომ იკარდი არ უნდა ყოფილიყო ნაკრებთან ერთად და თვლიდნენ რომ იკარდი შეეძლო ნაკრებისთვის გარკვეული დახმარების გაწევა. აქედან გამომდინარე თუ არგენტინა გადალახავს ჯგუფურ ეტაპს და საფრანგეთს დაუპირისპირდება, შესაძლებელია რომ ის ჯგუფი რაც ჯგუფი ის მუხტი რაც ჯგუფიდან გასვლის შემდეგ გაყვება საფრანგეთთან გამოადგე. თუმცა ვთვლი რომ ამ ფორმაციის არგენტინის ნაკრები და ამ თამაშის ფონზე რასაც აჩვენებენ აშკარა აუტსაიდერი უნდა იყოს ჩემი აზრით საფრანგეთის ნაკრები. Ну ერთი პლუსი დავშოთ არგენტინის გასვლის შემთხვევაში საფრანგეთის წინააღმდეგ თამაში. კი, ვამბობთ რომ შემადგენლობი ძალიან კარგი გუნდია და რთულია რომ ამაში არ დაგეთანხმოთ საფრანგეთის ნაკრებთან დაკავშირებით, მაგრამ საფრანგეთის ნაკრებშიც არ არის ძალიან დაალაგებული სიტუაცია მწვრთნელსა და ფეხბურთელებს შორის და ეს აშკარად ჩანს. და ინგლისის ნაკრები ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოდ გამოიყურება წელს გარეთ საუთგეითის გუნდი. რა შანსებს, რა პერსპექტივას უწინასწარმეტყველებ ინგლისელებს? ინგლისის ნაკრები ჩემი აზრით ბოლო ჩემპიონატებში ერთ-ერთ ყველაზე ნორმალური სახით წარსდგა ამ სოფლიო ჩემპიონატზე, თუნდაც შემადგენლობის მხრივ, თუნდაც მწვრთნელის მხრივ აშკარად ჩანს და შეიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ ძალიან კარგი ურთიერთობა არის მწვრთნელსა და ფეხბურთელებს შორის და გუნდში სიტუაცია კარგია, რასაც სიტყვაზე ვერ უტყოდით ესპანეთის ნაკრებზე, ანუ არ ვამბობ რომ ეხლა დაძაბულობა რიეროს და ფეხბურთელებს შორის, თუმცა ის ფაქტი რაც ლოპეტეგისთან დაკავშირებით მოხდა, ვთვლი რომ აბსოლუტურად მარაზმატიკული სიტუაციად გადაიქცა და ესეთი დონის ნაკრებში და ესეთი დონის საფეხბურთო ქვეყანაში ესეთი ფაქტები არ უნდა ხდებოდეს. წარმოუდგენელია გუნდი, რომელიც მოიყვანა მსოფლიო ჩემპიონატამდე და მწვრთნელმა და ავარჯიშებდა ერთ სიტყვით ადრე ესეთი რაღაც მოხდა, არ ვადანაშაულებ მწვრთნელს იმაში რომ მადრიდის რეალთან თუნდაც მოლაპარაკებების მართავდა და მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ გადაწყვეტილიყო რომ იქ უნდა გაეგრძელებინა მუშაობა ის იმ დონის პროფესიონალია რომ არ თვლი რომ რაიმე ან მოტივაციის ნაკლებობა ექნებოდა ამ ჩემპიონატზე ესპანეთთან ერთად, ან თუნდაც იმ მუხტით და იმ შემართებით არ შეუდგებოდა საქმეს როგორც აქამდე მუშაობდა. თუმცა როცა მსოფლიო ჩემპიონატი გქონს ალბათ ამაზე საფიქრალად არ უნდა გეცალოს, ესე მეორე საკითხი. კი, არის ეგეც და აბსოლუტურად ლოგიკურია და ეგ გამოიყენეს უბრალოდ მიზესად და მაგმისაშით გადავშლოს აბსოლუტურად ლოგიკური და მისაღებია, თუმცა მაინც თუ რომ უსამართლოდ მოექცნენ და რაც საბოლოოდ ისე ნაკრებს და აზარალებს ჩემი აზრით, რადგან არ თვლი რომ მიერო იმ დონის სპეციალისტია რომ ამ ფორმაციის ესპანეთის ნაკრები რაღაც მწვრთნელებამდე აიყვანოს, და თვლი რომ მაინც მალევე ახალი მწვრთნელის ცებნა მოუწევს ესპანეთს. არ გვეხსენებია პორტუგალიის ნაკრები, რომელიც რაღაც იგივე თამაშის სტილით არის რაც ევროპის ჩემპიონატზე, როგორც დაიწყეს თითქოს რაღაც ფარულ დაფარულ ფავორიტს ხედავ, რადგან ნაკრებს აქვს შესაძლებლობა თამაშის მიმდინარე ეობისას კონკრეტულ სიტუაციაში გადაეწყოს, თუ შესატევი აქვს შეუტიოს, თან ძალიან კარგად, თუ თავდაცვა უნდა დაიწყონ, თავსაც იცავენ, საკმაოდ დაბალანსებულია დაცვის ხაზი, დაბალანსებულია შუა ხაზი. რონალდო ყავს, სულ თავი დაანებოთ ყველაფერს და თვლი რომ პორტუგალიასაც შეუძლია ამ ჩემპიონატზე გარკვეული მცირედი სიურპრიზი შეიძლება შემოგთავაზოს. ასე მერვედფინალიდან ალბათ იმოტეკებიდან გამომდინარე რაც ეყოლება ფავორიტი იქნება ორივესთან და ალბათ თვლი რომ გაევლის და მეოთხედფინალიდან უკვე იქ აღარ ვიცი რა მოხდება, იმიტომ რომ აქ ამ ნაკრებში იმის შესაძლებლობა რომ ევროპის ჩემპიონატი ვიც სასწაულებრივად მოხდინონ პლეიოფში ეტაპების გადალახვა ჩემი აზრით. არც ვუშვებ რომ ბოლო შეხვედრაში გერმანიის ნაკრებს ფეხი წაუწდეს და ჯგუფიდან ვერ გავიდეს, მაგრამ რა შეიძლება იყოს მინიმუმი ამ ნაკრების ამ მსოფლიო ჩემპიონატზე? აი ამ მოცემულობით რაც დღეს გვაქვს, რა შეიძლება ჯგუფური ეტაპის შემდეგ რთული სათქმელი? სათქმელია თუ სცენარიდან გამომდინარე რაც ახლა მის ბრაზილიაზე გადიან სავარაუდოდ და ალბათ საოცარი დაპირისპირება იქნება ჯერ რა თქმა უნდა ის წინა თამაში გასდევს ფონაცულ ამ ნაკრების დაპირისპირებას, თუნდაც ამხანაგური თამაში იყოს და მერვე ფინალში ამათი დაპირისპირება აბსოლუტური სასაუბრო თამაში უნდა იყოს წესით. აი არ ვიცი როგორ თქვა, რაღაც პესიმისტურად ვარ განწყობილი, შეიძლება ჩემ თავში ვიქნი ცოტა ნაკლები მოდინებს რომ
შეიძლება ხვდები რომ ისეთ შედეგი არ დადგეს და ნაკლებად გული დამწყარს, თუმცა რაღაცა ვერ ხედავ ნაკრებში, ამ გერმანიის ნაკრებში ვექტორად რომ თქვა, ვერ ხედავ იმ პოტენციალს, რითაც შეიძლება ამ ნაკრებმა თუნდაც ფინალური მატჩი ითამაშოს. ერთ-ერთი ყველაზე გულდასაწყვეტი რაც არის ჩემთვის შემადგენლობის მხრივ, ანუ იგივე თავდასხმის ხაზში თამაშის გასაძლევრად მარიო გომესის შემოყვანა ჩემი აზრით ამ დონის ნაკრებისთვის უკვე რაღაც შეიძლება ერთგვარი დიაგნოზის დასმოსავით იყოს, რადგან ვთვლი რომ მარიო გომესი აღარ არის ამ წუთას და შეიძლება არც ადრე არ ყოფილა ინფორმაციის თავდასხმული, რომელიც ამ დონის ნაკრების მთავარი მეგოლე უნდა იყოს, თუმცა არის ვერნერი, რომელიც გამოჩნდა რომ ძალიან ბევრ სამუშაოს ასრულებს მოედანზე, უნიკალური თვისებების ქონე თავდასხმელია, რადგან გოლის გატანა შეუძლია ნახეთ ამ სეზონებში, თუმცა გარდა ამისა როგორც ჩანს ლიოვისგან აქვს მიღებული დავალებები და აშკარად შუახასაც ეხმარება და გარკვეულ ბალანს ამყარებს და აძლიერებს შუახასა და წინახას შორის. ნახოთ გერმანიის ნაკრები მაინც ისეთი ინდივიდუალისტები ყავს, რომ რა თქმა უნდა ყველა ეტაპზე და ნებისმიერ მეტოქესთან არავისთან არ იქნება არც ჩამოწერილად არც აუტსაიდერი და სულ თავისუფლად შეიძლება იგივე წინა ჩემპიონატის შედეგი გამეორდეს და რუსეთიდანაც დასი გერმანიაში წავიდეს. და ჩვენი საუბრის ბოლოს ვინაიდან ლევი ახსენე, იყო თუ არა სწორი გადაწყვეტილება მსოფლიო ჩემპიონატის მოგების შემდეგ გუნდში დარჩენა წვრთნელის მხრიდან? ეს შეიძლება პარალელად სინედრის ზიდანის გამო. მას აქვს თუ არა კრიზისი? სინედრის ზიდანის შესაძლებლობა გადაწყვეტილება შეიძლება გავავლოს პარალელ, რომელმაც ამ ტრიუმფების შემდეგ აბსოლუტურად ცხადად გამოჩნდა, რომ ინდივიდუალური გადაწყვეტილების ფონზე, ანუ პერესი რა ფორს მაჟორის წინაშე აღმოჩნდა, ზუსტად ამ ლოპეტეგის кейსმა აჩვენა, რომ აბსოლუტურად ქაოსური სიტუაცია შეიქმნა და ანუ იყო აზრი, რომ პერესმა ზიდანი გაუშვა და იყო ესეთი საუბრები, თუმცა აღმოჩნდა, რომ ზიდანმა ერთ პიროვნულად და ინდივიდუალურად მიიღო ეს გადაწყვეტილება. ისევე როგორც გვარდიოლამ თავის დროზე. კი ბატონო, ისევე როგორც გვარდიოლამ თავის დროზე. ლიოვი საკმაოდ სპეციფიური მწვრთნელი, მე დიდი ხანია გერმანიის ნაკრებს გულ შემატკრო და თავიდან ცოტა სკეპტიკურად ვიყავ იმის თემის განწყობილი, თუმცა ბოლო წინა ჩემპიონატმა შემიცვალა მასთან აზრი. ანუ არის ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არის მორგებული ამ სისტემაზე, არის მორგებული იმ საფეხბურთო ყველანაირ მოთხოვნებაზე, რასაც გერმანიის ნაკრები ქვია და გერმანიის საფეხბურთო კავშირი ქვია. აქედან გამომდინარე ალბათ ლოგიკურია, რომ თავს გრძნობს კომფორტულად, აქვს მოტივაცია, აქვს შემართება და აქედან გამომდინარე ხარდაჭერაცაც ყველაზე მთავარია და გერმანია საკმაოდ რთული საფეხბურთო ქვეყანაა და რთული მთლიანი საფეხბურთო ინდუსტრია გერმანიის შემოწყობილი, რომ ამ სისტემაში თუ თავს დაფასებულად აღწნობ და თუ ფიგურად აღწნობ, ცხადია მარტო ის ფინანსური მხარე არ თამაშობს არანაირ როლს და დარწმუნებულია ლიოს საკლუბოდან ეს ძალიან მეური შეთავაზებები ექნება და თუმცა თუ ჩათვალა საჭიროთ, რომ გერმანიის ნაკრებს ის სჭირდება, გერმანიის ნაკრები მას სჭირდება და ეს თანამშრომლობა უნდა გაგრძელებული იყოს, ცხადია თუ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო და ზუსტად ესეთი დონის სპეციალისტი უნდა წვრთნეს გერმანიის ნაკრებს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებები მინდა გისურვო და კარგი სანახაობრივი მსოფლიო ჩემპიონატი ყველას. დღეს ღია მიკროფონი ამი დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით ხვალ მორიგ გულშემატკივართან ერთად. ხვალ ამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.